ნება პატარა ქალაქში ხან დღისით ხან ღამით ხან მზეში და ხან კარში მალე მალე ხომ იცი რომ მიდის და აღარ იცის დრო ახელ თვალებს სინანულს რომ მე გვია ხდები რომ ის იყო ვინც გიყვარს ის იყო ვინც გახსოვს ის იყო ამას გამოუცვალე უკვე და რა ვქნა დავაძინო? დააძინე. რას და ეს დარეგდა? ხო, ოღონდ ჩააწვინე და გამოდი რა, არ აჯანჯღარო. რატო რა, სპარტანობა? თუ რაშია? ეხა, ესე თუ იყვირებ, ვერ დაიძინებს ისედაც. სპარტანელო. და ეს დაწევა რატო არ შეიძლება? კაია, ვინმე რო გაჯანჯღარებს? რა ვიცი. ისე შენ რო ვინმე შეგაჯანჯღაროს არ გაწყენდა. ცოტა. ა? და რატო რა დავაშავე რამე? რავი, დააშავე. ისე როგორ იყავი წინაზე მოსული ჩემთან გახსოვს? აი, ეს ოდნავ ნასვამი რო ვიყავი მაგას გულის. ხო, 1-2 ჭიქალიქიორი ქონდა, ალბათ დალეული. კარგია. მართლა ორი ჭიქა მქონდა დალეული, რა მოხდა ახლა? შენ დებილი გონი ვარ მაინტერესებს, ჰა? თვრალი იყავი და გონია რომ ჯერა, ხო? გეხვეწები, ახლა ლალივით ლექციების კითხვა არ დამიწყო, ხო? ხო რა. კერეს, მე მინდა რომ ჩემ შულს ყავდეს ადეკვატური და ჯანმრთელი მამა. პირდები რომ აღარ განმეორდება. всё. კარგი. მესმის რომ რთული პერიოდი გაქვს. და არც ვიცი რა უნდა ვთქვა, ძალიან ძიმეა, როდესაც ორი ადამიანი ერთდროულად გიღალატებს, მეგობარი და საყვარელი ადამიანი. რა შურიშია. უბრალოდ მინდა იცოდე რომ მესმის. ჯერადო გამიტრაკეთ გამაგებინე საქმე. გეუბნები რომ მკიდია ის ორი ადამიანი. ყველას ვეუბნები, მაგრად მკიდია. გასაგებია ეხლა? კარგი. ყავა და გემრიელი ნამცხვარი? არ მინდა მადლობა. კაი. დაგირეკავდა ტელეფონი აიღე ოღონდ, ხო? კაი. დროებით. აბა შენც. კარგად. კაკაოც გვაქვს? აბა, შენ არ მინდა? აი მე ყავა მაქვს. მამა მოვიდა. მამა. ალბათ უგან მოიცნობ რომელ ხელში მაქვს და რა მაქვს. არ მინდა ისეთი რამე თქვა, რომ არ გქონდეს და არ გამიხარდეს. ნუ თუ არ გაიხარდება, მე ვარ პასუხისმგებელი. მაშინ მარჯვენა ხელი კონცერტის ბილეთი. მე გამოიცანე. ბილეთი არა, ბილეთები. Yes! გამიხარდა, კა. ძალიან მიყვარხარ. ბებო, ნახე, ბილეთები მაქვს. რა მაგარია, ბებო. ილამშვიდობის. ილამშვიდობის. დაჯექი. სოფლიოში ყველაზე მაგარი მამა მყავს. ბელაზე მაგარი. მა, იცი როგორ მინდოდა? ხო, მაგრამ ვიცი მოკდომ გიშოვე. როგორ ვერავინ ვერ იშოვა. როგორ და ჯადოქარი მამა ყავს.
მა, შეიძლება სკოლაში რა წავიღო? რა თქმა უნდა, მამიკო. ჩანთაში ჩავდებ და მოვალ. მოიცა ბებო ჭამე ჯერ და მე ქენიეგ. აუ რაც უდროს მოვადი არ ჯამი არაფერი. ეგ ისეთი გახარებულია დღეს საერთოდ რო არაფერი არ ჭამოს, არაფერი არ მოუვა. მოდი რა შენ გადაიდე რა. აუ აი იყლიყვაზე უყურს ვერგე. მადლობა. არა, როგორ დააძინა ესე მამამისმა რომ ჭამის დროა უკვე და არც აპირებს გაღვიძებას. ვერ გავიგე, მოდის, არ მოგწონს, არ მოდის, არ მოგწონს, რა მოგწონს ქეთი. ჯერ ეს ისეთი ღორმუცელაა, რომ თავის დროზე აუცილებლად გაიღვიძებს. დე, აბა ნახე. შეხედე. ეს თუ, ნახე, ეს. მე აუცილებლად ამ ორიდან უნდა გავარჩიო. და რატო რა? აი, მე რო გაჩუქე საფირონის ქვით ის დააკვდება შენ თვალებს, ის გაიგეთე. არა, ის ძალიან გრძელია და თან რაღაც არასერიოზულ შთაბეჭდილებას ტოვებს. აი მე ღმერთო ჩემო საყურე და სერიოზულობა ერთმანეთთან რა კავშირშია ვერ გავიგე. როგორ არა? არის. თან ამბოლო დროს სულ მაგას ვკითხულობ, რომ HR-ები გვირჩევენ, რომ არანაირი ყურადღება არ უნდა გადაიტანონ არც აქსესუარზე და არც ტანსაცმელზე. ესე იგი პრინციპში ნაცრისფერი და შეუმჩნეველი ადამიანები ჭირდებათ. დედა, რადგან შენი საყურეები ვინმეს არ მოწონს, ესე იგი ნაცრისფერი და შეუმჩნეველია? შეიძლება ასეც ითქვას. კეთი. გონი ჩემი ტელეფონი გაფუჭდა. რატო საიდან მოიტანე? არ ვიცი, ნინის მივწერე და ან პასუხობს. როდის მიწერე? 2 წუთის წინ? აუ. და 2 წუთის წინ მაშინ ტელეფონი არაფერშუაშია. აბა? ნუ რა აბა, ეხა 2 წუთი თუ ქალი ტელეფონზე არ პასუხობს, დამთავრებულებან დამბავი რა. აუ მიდი რა. არა გასპერი. არა გასპერი. რა? შენ რა გჭირს, რა ხდება? რაღა უნდა ჭირდეს. 5 თვეა ამ ხელა შეკვეთა არ ქონია, გაილია კაცი. აი ნუ გადამრია შეკვეთაზე ნერვიულობ, 2 კვირაში დედას უტირებთ ბიჭო. რას უტირებ დედას? აი ეს მე მგონი სადღაც დაფრინავს. რა გჭირს, არ იტყვი ხა? არა, არაფერი, რაღაცა საქმე მაქვს, რა უნდა გავიდე ახლა. მოიცა ხა ესე ადგები და წახვალ ისე რომ არაფერს არ გვეტყვი. მივალ და მოვალ რა. კასპერ, ხო იცი, შენი საქმე, ჩვენი საქმეც არის. მოყვებით. არა, დაეტი აქვს რა. წავალ და მოვალ. აი, მომწერა. აუ, რა უმერე. მეც მიყვარხარო. არა და რა კაი გოგო ჩანს. დაახვიე. კიდე დიდხანს უნდა ისიყვარულო ეხა შენ. რამდენსაც ეს გული გაუძლებს კობა. და აი რო ვეღარ გაუძლოს აი ამ შეკვეთებს ვინ მიხედავს ზვიად. შენ დაიწყე და მეც შემოგიერთდები. კარგი ბატონო. ხო, მე ვარ. აბა? ხო. აუ, გაიც მოგბას გაფიცებ, ხა არ მითხრა არაო რა. აი, ბიჭო, რა გჭირთ, მაგის დედა ვატირე, ოდესმე თქვენთვის რამეზე უარი მithქვავს. არ გინდა, აი, გასაგებია ჩემო ძმა ყველაფერი. აი, ძმა, აი. კერესა ვარ. ნანიკო. შენ ხარ? როგორ ხარ? რა, არ ამიშობს ნევანა. სად არის შენი პარტი? რა სიცხე აქვს? აი, დილით ველაპარაკე და კარგად იყო, რა სიცხე აქვს ნანიკო.
აი, გასაგებია. ფუ, კაროჩი, მოდი რა შენ ხარს გადაეცი, კერესა მაგარი პროჭი ხარ თქო რა, ესე უთხარი რა. ხო, აი. მამა? ვის ვაგინებთ? დე. როდის მოხდი შენ? აი, გინება რომ დაიწყე მაშინ. ვის ვაგინებდით? არავის. აბა ესე გეჭირა უბრალოდ ტელეფონი და შენ თვისი გინებოდი? რა გინდა? უბრალოდ მაინტერესებს დავბრუნდით მე და შენ წარსულში თუ არა? რა გინდა, რა სერჩინო? შენ ერი წარსული მქონდა. ყავდა ცოლი და ასე შემდეგ, რა გინდა? დასული კარგი იყო. არა, მე და შენ რო წამაზე ჩალიჩობდით იმას გულისხმობ მე. იმ წარსულს. 1000 ჯერ გიმეორებ, ლალი. არა მეთქი. გაიგე რა? 1000 ჯერ შემიძლია გავიმეორო ასევე რომ ზუსტად იგივე სახე გაქვს, ზუსტად იგივენაირად ნერვიულობ, ზუსტად იგივენაირად განიცდი, რეკავ არ გპასუხობენ. პარანოიაში ხარ უკვე. ჩაციკული ხარ რაღაცაზე რა. შემეშვი რა. ნუ ცოტა ადამიანურად რომ ელაპარაკო არ იქნება ცუდი. ადამიანურად გელაპარაკები, მაგრამ არ გესმის. მე ძალიან დიდი ბოდიში მართლა არ მინდოდა. რა დამებოდა? რატომ დამდებოდა? ავიც იქნება არ მოგეწონა ჩემი მანქანა. შვენიერია. ძალიან გავაფუჭი ხო? ისე რა. შენიც საკაიფოდაა შეჭეჭილი. ჩემს ასე არ ნერვიულობ დაზღვეულია. შენი არა? მე არ ვარ ეგეთი წინდა ხედული. არა, მე გავაკეთებ. უბრალოდ დღეს ვერა. მამა ჩემსაც გაბრაზებულია დღეს ჩემზე და ფული ჩაისხოს ვერ ვთხოვ. ხვალ რო შეგხვდე. და თან ქეშად მოგცე ფული შეგიძლია? ხვალ რო შემხვდე შეიძლება კი. მაგრამ აი ფული რამდენი დამჭირდება არ ვიცი. მოდი მე ხელოსანს ვანახებ და გეტყვი, კარგი? მაშინ მე ნომერს მოგცემ. და როგორც კი რამეს გაიგებ, ეგრევე დამირეკე. უბრალოდ ეხა გოგოა და მაპატიებ ეგეთები არ გინდა. დავინ გითხრა რომ გპატიო. აი წინაც გაკაცრულია და შენ გამიკეთა. რა ეგრე არ მინდა? არა? ეს ლილუ თავისუფალი ადამიანი შენ ხარ? ხო მე ვარ. ჩემმა მეგობრებმა დაიწყოს რაღაც ბიზნესი. პლაკატებს რაღაცებს ბეჭდავენ რა. და გამიკეთეს მეც. აი ჩემი ნომერი. დაიცა? მადლობა. ხვალ დაგირეკავ თავისუფალო ადამიანო. წავედი, მელოდებიან. ხილად გადი. მაგისტრის ხარისხი გაქვთ მადრიდის უნივერსიტეტის. დიახ, ბაკალავრიატი თბილისში დავამთავრე, მედია მენეჯმენტი იყო მაშინ ჩემი პროფესია და მე პიარი უფრო მომეწონა და ამიტომ მაგრამ როგორც ჩანს, არც მეორე პროფესიამ მოგხიბლათ. არა, როგორ არა, ძალიან მომწონს. მაშინ ასეთი განათლება რატომ არაფერში გამოიყენეთ? არასდროს არსად გიმუშავიათ. ხო, რა ვიცი, ასე მოხდა. როგორ მოხდა? მაგისტრატურა რომ დავამთავრე, ეგრევე გავთხოვდი და მაშინ ჩემ ხარს უწევდა ძალიან ბევრი მოგზაურობა. და მეც დავყვებოდი ხომ. ესე გამოვიდა რომ არაფრის კეთება ვარჩია. ახლა ახარ დაყვებით მეუღლეს მოგზაურობებში. ახლა მეუღლე აღარ მყავს. არ შვილები. არა, შვილი მყავს. ერთი. 6 თვის. ანუ ბავშვი გააჩინეთ და მეუღლეს